მოგესალმებით, თქვენ სამდებით გასაგალებული ოჯახი, ერთად ხალხდაბუნეს мама. ამბავი რომ გითხრათ, მოკლედ კიდევ ერთხელ რა მოხდა, რა პრობლემა მოხდა? Problema unzmesia mea, tavidan. Tada khama khalo isaubo. Problema akedan gamomdinare. Shen po. Khirkhamaze konda problema. Ai tsertilovani tkeveli, romersats uchioda, mkholot erta igive pozitsiashe ro ikramda upro gamtenis periodchi. Mimartet om svada svada sakhelebis kliniklebs, titkis tselitsat nakhvris gamomoshim kurnalobdis sogan fizioterapeut varjishebit. Da, să te sahes metode, bit. Cavatare te stalizate na haori. Și am mirci, e srum, suligavi, centralul său at opoși, pentru că am sahele sam patunis guari, e chimerul meu, sam jamat la gai bulia. Nu e dimas, am dat, ca o sau, cream tema za ole fernairat. Ole tema za, șef gertit, da, ma dam imnisis tu ego, tu rametit lis. Am dat mi sahele rom, ჩვენთან ჩამოვდიან უცხოელი სპეციალისტები იტალიიდან, რომლებიც ამჟამად აქ არ იმყოფებიან, ჩამოვლენ სექტემბერში და მათთან ერთად ტარდება ეს პროცედურა. თუ დაველოდებით, უკეთესი ვარიანტი არის. მეც მეტი რა უნდა გადავწყვიტე, რომ დავლოდებოდი, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე, ისეთ ტკივილები, ისეთ მძიმე არ იყო, რომ ეს არ გადაგვეტანა ეს დრო, ეს პერიოდი. დაველოდეთ სექტემბერში ჩამოვიდნენ, შევხვდით ყველანაირი სამედიცინო დოკუმენტაციი წავდექით მათ წინაშე და ანუ იტალიიდან ჩამოვიდნენ. კი, ჩამოვიდა. კი, ერთ-ერთი რობერტო უბრალოდ კვარს ხშირად არ აღჟღერებული, მაგრამ არა მაქვს ახლა მაგის ის იტალიელი. კი, ეს სუფთა იტალიელი რობერტო, ეს ქალბატონი მაგდა ხოჭრო არის ქართველი, რომელიც იტალიაშია წასული იქ მოღვაწეობს, მაგრამ აქვს ორმაგი მოქალაქეობა. სამედიცინო მოღვაწეობას ეწევა ამჟამად იტალიაში. იტალიელი ექიმებთან ერთად. კი, ის ერთი ბატონი, ის ერთი კაცი ბატონი, რომელიც სადაც ახლა თან ეს მაგდა ხოჭორა. ითვლებოდნენ ორივე იტალიელ სპეციალისტებად. ეს მაგდა თვითონ თან თარჯიმის როლს ასრულებდა, რადგან ეს საუბარში იყო ჩართული, ერთად ჩვენ საუბარში. მაგერეს რომ ეს ყველაფერი ესეთი სიტუაცია იყო, ესეთი მდგომარეობა იყო, რომ ყველაფერი ჩაივლიდა ნორმალურ ფარგლებში. კი, მართალია მედიცინის სფეროში 100%-ით გარანტიას არ იძლევა არევნო, მაგრამ ეს ესეთი ცირე პროცედურა ჭირდება ამ ყველაფერს. ყველაფერს მივახსენებ ნორმალურ სიტუაციაში. მართლაც ასე მოხდა სექტემბერში, ჩატარდა ეს პროცედურა, 5-წუთიანი პროცედურა, ძალიან 45 წუთის განმავლობაში. ანესთეზიოლოგმა რაც გააკეთა ის ნარკოზიდან გამომდინარე ყველაფერმა ჩაიარა მშვიდობიანად და მეორე დღით ჩაულებრივად გავწერეს სწავედით სახლში. გარკვეული დროის შემდეგ 15 საათსა 17 დღის შემდეგ ისევე ოდნავ ტკივილები იგრძნო ბავშვმა. მივაკითხე ისევე ამ ბატონს და ბიანს და მან მითხრა რომ გავესაუბრები იტალიელებს და თუ რა გვირჩევენ იმას მოგაცდი ინფორმაციას. გადაწყვიტეს, რომ ისევე ჩამოდიოდნენ ერთი თვის შემდეგ ჩამოდიოდნენ, გაგუებდნენ კონსულტაცია, გადავიღე ტომოგრაფია, რომელიც შეადარეს წინა გადაღებასთან, თუ რა მდგომარეობა იყო ოპერაციის შემდეგ, ამ პროცედურის შემდეგ უფრო სწორად. და გარკვეული წილად აისახებოდა, რომ უკვე თითქოს ის ადგილი ის კი არა განახევრებული იყო. ამის შემდეგ დაგეგმეს შემდეგი ოპერაცია, თუ თანახმა იქნებით უკეთესი მომარება გვექნება. ამ ჩამოსვლაზე არ მოხერხდა და დაგეგმეს დეკემბრის თვეში ჩამოვარდა განხორციელოთ ეს ყველაფერი. მე სწავთავდი ანალოგიურად, მხოლოდ თანხაზე კონდა საუბარი, იმიტომ რომ პირველად 5000 ლარი გადავიხადეთ და ფინანსება არანაირი არ იყო. მეორე გადახდაზე იგივე ვარიანტი იყო, ოღონდ რაღაც ჩვენი პაციენტია და რაღაც პირველი ოპერაციიდან გამომდინარე არ უკმაყოფილება 1500 ლარის დაკლებით შემოგვთავაზეს ეს პროცედურა. 3500 ლარი იყო გადასახდელი და გადავიხადეთ. როდესაც დაინიშნეს 11 დეკემბერს ეს ყველაფერი 10-ში მომთავსდით კლინიკაში, 11-ში დაინიშნა. დღის პირველ ნახევარში გააკეთა ორი ოპერაცია. შემდეგ გააკეთეს აი ეწოდებული პერერივი. პირველ სართულზე არსებობს კაფე ამ კლინიკაში, სადაც იმყოფებოდა ეს იტალიიდან ჩამოგზავნებული ორივე ექიმი
მათ შევხვდით პირადად მე კაფედან როდესაც გამოვიდნენ ეს მაგ და უთარგმნა ყველაფერს სამ რობერტოს და ყველაფერი იქნება კარგად აი ახლავე ამ წუთას მივდივართ და ბავშვის სახელით მომართეს რომ აქ წავიყვანთ სადაც ეს უნდა ჩატარდეს პროცედურა და ყველაფერი კარგად იქნება მე წავყევი მეორე სართულზე გასასვლელი შემდეგ ერთად გავიარეთ სადაც 1.40 მეტრო კალიდორი ბავშვთან ერთად ამ იტალიელ სპეციალისტებთან და ორი ექთანი გოგო მიყვებოდა მოთავსეს ამ ოთახში სადაც რაღაც დანადგარი დგას რომლითაც ეს პროცედურა ტარდებოდა იქ გოგონებს რაღაც ისეთი საუბარით მიმართავდა მხიარულ ემოციებს აი გართულდა 15 წუთი ველოდებოდით ამ ყველაფერს 15 წუთის შემდეგ მოდის ბატონი ეს ეფიანი შედის ამ ოთახში და რაღაც აი წუთების მანძილზე გამოდიან იქიდან რომელიც სწავლობენ შანგბადის ბალონის შედანას. ანუ ოთახში თქვენ საოპერაციოზე საუბრობთ. კი, აი საოპერაციო ოთახიც არის, აი ეს დანადგარი სადაც და ჩაულებრივი ოთახია, უბრალოდ დანადგარი დგას. ამ იმაში რითაც კომპიუტერი. არა, მთლიანი MRI-ის გადამღები დანადგარია რა, ასეთი ის რომ თეს ოპერაციამდე გავთვლა მდგომარეობა. ოპერაციამდე გავთვლა, კი, აი აი ისევე საწორზე იყო, როდესაც მეიყვანეს ანესთეზიოლოგმა როდესაც გააკეთეს პროცედურა, აი მაშინვე მოხდა ეს ყველაფერი. ანუ ნარკოზის შემდეგ გაკეთდა. ნარკოზის დროს მოხდა ეს ყველაფერი. ოპერაციამდე ვერ მომედით. ანუ იმ დროს ორი პროცედურა ჩაუტარდა. ჩადარებული იყო ორი სხვა. იგი შემდეგ მესამე იყო ეს. ნარკოზი ჭირდებოდა ბატონო. აი ეს მათი დეტალები ზუსტად არ ვიცი. და ეს ნარკოზი გაუკეთა ან გავაკეთა? კი, ან გავაკეთა. ეს გავაკეთა. ეს გავაკეთა. განსხვავებული საუბარია რომ არა ის იტალიელებს არ ჩაუტარებიათ და ანხალ ბატონსაც არ ქონდა არა აი აქედან გამომდინარე ვიმსჯელოთ მე როდესაც მივაკითხე მას ინგლისის თუაში სექტემბერამდე მალოდინეს და დაჯერებული ვიყავი მე რომ იტალიელები ატარებდნენ ამას ხოლო ახლა გამოიკვეთება ეს მდგომარეობა რომ იტალიელი ექიმები ამ ბატონს ასწავლიდნენ და კონსულტაციას უტარებდნენ რომ თუ როგორ უნდა ჩაეტარებინა ანუ ყიფიანი ატარებდა ეფიანი ძაღის მოვატარებდა მე ფაქტიურად იმ დროს პროცეს ხოვებესრებოდი შევინატარებდა მე დაჯერებული ვიყავი რომ შიგნით ოთახში ბრძანდებოდა იტალიელებს და ისინი აკეთებდნენ მაგრამ თურმე სულ სხვანაირად ყოფილა საქმე მაგრამ სამწუხაროდ არც ეს მხარეს და არც მეორე მხარეს ამის გაკეთების უფლება არც ეს არ ქონია გამოძიებდნენ გამომდინარე ოცეთვის განმავლობაში პირველად რაღაც პირველ ეტაპზე ვიყავით კლინიკაში და თვითონაც გაუგებრობაში ვიყავით და რაღაც რაღაცას ველოდით ასე გვაიმედეთ და რაღაცა სხვა სიტუაციები იყო ველოდებოდით რაღაც კარგ სიტუაციებს ჩაერთო ჩამოუცხოველი სპეციალისტის წავდა ჩამოყვანილი ქონდა სხვა სხვა უცხო კლინიკებში კავშირი და თითქოს რაღაცის მოლოდინში ვიმყოფებოდით ამის შემდეგ გავიდა გარკვეული დრო უკვე იძულებული იყო გამოეყონათ ნარკოზიდან ხელოვნურად აძინებდნენ მაგრამ სავალალო დაგჩა ასეთი სავალალო შედეგი რომ თომარ რაღაც დიაგნოზი რა არის და ეხა რაღაც ვერაფერს ვერ მომნები ამჟამად ანუ უიმედო მდგომარეობა ამჟამად ვერ არ არის პიროვნება ექიმი რომელიც რამის მერჩევდეს და მოგნებული ხან როდის გადაწყვეტეთ როდის მიმართეთ და როდის დაიწყეთ ჩვენ შემდეგ გავხდეთ იძულებული რომ ჩვენი უკვე ყველანაირი რესურსი ამოწურეთ თუ მოგვეძია სამი კლინიკა ან სპეციალისტი მიმართოთ ჩანდაცვის სამინისტროს და აქედან დაიწყო ყველაფერი რეგულირების სამსახურმა წარადგინა ყველა ის დოკუმენტი რაც ფაქტიურად უკანონოდ ხდებოდა და აქედან ჩაერთო პროკურატურა უკვე დაიგუშინდები სასამართლოს გადაწყვეტილებაზე რა შეგიძლიათ თქვა უშენელი სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ნამდვილად დღეს ესეთი სიტუაციაა ქვეყანაში მდგომარეობა ვინრას შეიძლება როგორ საუბრობ, მაგრამ მე პროკურატურის ამ მოქმედებით წელიწადია თითქმის მიდის გამოძიება. მიუხედავად იმისა, რომ შეიცვალა რამოდენიმე გამომძიებელი პროკურორი შეიცვალა, ჩემი აზრით უკვე მიიყვანეს იმ დონეზე, რომ სამართალი რაღაც არსებობს. და მაყოფილი ვარ. თქვენი განცხადება იყო თუ აღწერთ, რომ ჩვენს გარდა კიდევ სხვა ოპერაციები აქვს გაკეთებული ამ ბატონს, ანუ რამე სხვა შემთხვევებიც მე მაგით არც დაინტერესებული ვარ დაკუთებული ვარ და ეს ანალოგიურად გამოიხატება აქეთან რომ ეს აკეთებს ამ ყველა პროცედურას. კარგით, ახლა იურისტებს საბუდადებს თქვენ გაიგეთ სამართლებრივად სასამართლოს და თქვენ სახელი დაგვარქვით. მირზა ცირეკიც. მირზა ცირეკიც. კი. შეიძლება. კი. ამის ჩემს
მომესალმებით. ოდი პირველ რიგში გადავდოთ ის თემა, რასაც ქვია მატერიალიზმი. პირველ რიგში მთავრისი ამომავალი წერტილი არის გოგონას, თუ რაიმე შედეგი არსებობს, რაიმე მედიცინაში არსებობს საკითხი. გუშინ მათ უფლებების დასაცავად რომ არ დარღვეულიყო და ახვეტი ღონისძიება რომ არ შეფარდებოდათ, შესაბამისად უდიდესი პროფესიონალი მედიკოსები მივიდნენ ხარდასაჭერად. ამ 20 თვის შემდეგ, ახლა ხომ მაინც გაიგეს, რაც ხდებოდა, რაც მოხდა რეალობაში. ბავშვი დღესაც კომატოზურ მდგომარეობაში იმყოფება. 11 კლინიკის წარმომადგენელი იყვნენ. აქედან შეიკრიბა. კონსილიუმი მოაწყო. და იპოვონ გამოსავალი. ჩვენ, მე და ბატონი მირზა ცირეგიძე, იანვრის თვეში მიმართეთ გიორგი ლობჟანიძეს. და გამოსავლის პოვნაში, ვთხოვეთ გამოსავალ თუ არა და გამოგირავ აქ შეფარდებული და შეიძლება გამოსულიც არის ახლა ზუსტად არ ვიცი და მე და ბატონი მირზა და შესაბამისად ბესარიონ ბოჭორიშვილი ორი ადვოკატი მივედით და პირდაპირ ვუთხარ. იქნებ რაიმე გამოსავალ, შეიძლება ქართველი მედიკოსები ცდებიან. უცხოეთში უფრო განვითარებული ტექნოლოგიები არსებობს. რა გამოსავალი არსებობს? დღემდე დაკავებამდე, სანამ ეს ახვეტი ღონისძიების საკითხი იქნება, დღემდე ფაქტიურად გაურკვეველი სიტუაცია იყო ჩვენთვის და ოჯახისთვისაც. ერთხელ დაუკავშირდი 2 თვის შემდეგ, ну გაგზავნილი მაქვს დისკები და ტელეამები და ну არ ვიცი, ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, კომენტარს ვერ გავაკეთებ, მაგრამ ერთხელ რომ დაურეკე, პანდემიის პერიოდი იყო და დაურეკე ბატონი მირზას ტელეფონით და ვესაუბრე, რა ხდება მეთქი თუ გიორგი ლობჟანიძეს და ვესაუბრე, ქონდა საუბარი. რა ხდება ბატონო გიორგი, რა გადაწყვეტე, დისკები გაგზავნილი გვაქვს და ჩვეულებრივად ველოდებით პასუხს. ნუ რა პასუხს უნდა ელოდო ხო? 1 თვე შეიძლება 2 თვე შეიძლება, თუ კი მეგობრობა არსებობს და არსებობს ის მედიცინის სფერო, სადაც ურთიერთობები არის და ურთიერთობები ყარდება, ამნაირი პრეცედენტული შემთხვევა რომ არის, უნდა ეთხოვოს ხო? ერთი მეორეს რაღაცა დიაგნოზის სახით დაისვას. ჩვენ არ თხოვდით პაციენტის გამგზავრებას საზღვარგარეთ, თუნდაც ტელეხიდი ჩართულიყო და ტელეხიდით მომხდარიყო შესაბამისი კონსილიუმი, სადაც შეიკრიბებოდნენ ქართველი სპეციალისტები და შეიკრიბებოდნენ რომელიმე უცხოური კლინიკის სპეციალისტები. რაზედაც ეს არ მოხდა ფაქტობრივად. სასამართლო გამოძიება ძირითადად გიორგი ლობჟანიძეს ედავება გულგრილობაში. გულგრილობაში იმაში გამოიხატება, რომ მას უშუალოდ უნდა შემოწმებინა ლიცენზიის არსებობისა და არარსებობის საკითხი. დღეს რომელიც ფართოდ აფიშირებს კლინიკა იმასთან დაკავშირებით, რომ აქვთ ამ ხალხს ლიცენზია, მე იმასთან არ ვამბობ იმას, რომ არა აქვთ ლიცენზია, წარმოადგინო ლიცენზია. რეგულირების სააგენტომ დადო დასკვნა და შესაბამისად ტელეკომპანიებმაც გააშუქეს იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პატივცემულ ვახტანგ პეტიანს არ გააჩნია შესაბამის დარგში ეს ლიცენზია. მავანი და მავანი ძახის, რომ გააჩნია დასკვნა. მე მაქვს რეგულირების სამსახურიდან დასკვნა, რომ არ აქვს. გუშინა ზალ კაპანაზე გამოვიდა რეგულირების და ფარმაცევტის წარმომადგენელი ზალ კაპანაზე, სადაც მან კაფიოთ აღნიშნა ამ ორ პიროვნებას, აღნიშნულ სპეციფიკაში არ გააჩნიათ ლიცენზია. რას გვიმტკიცები? თუნდაც ეს მტკიცება რომ არ იყოს, მტკიცებაც რომ არ იყოს, ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, იგივე სამართლიანობასაც დავანებოთ ყველაფერს, გოგონას რა უნდა უთხრათ, მის ოჯახს რა უნდა უთხრათ? აქო ეს ხო ყველაფერ სამართლის ჩარჩოებს და ყველაფერ მორალსაც სცილდება. აი ამას ვითხოვთ ჩვენ. ანუ თქვენი ძირითადი მოთხოვნა ახლა არის გოგონა გადარჩეს და გამოსავალი იქნეს მიმოვნო. გამოსავალს ვეძებთ. გუშინ ქალბატონი მარიამ ჯაშიც იმყოფებოდა და თვითონაც აღშფოთა, რომ ნამდვილად არ ვიცოდიო და იქნებ ყველანაირად გავაკეთებოდო და არც მე არ ვიცოდი, რომ ქალბატონი მარიამი შესაბამისად ნამდვილად იმყოფებოდა მედიკოსი და ესა თურმე აღმოჩნდა, რომ ბატონ გიორგის კურსელიც ყოფილა და შესაბამისად აღგვიჩნდა, რომ თუ რაიმე ჩემს ზალებს აღემატება, გავაკეთებ ყველაფერს იმასთან დაკავშირებით, რომ
გოგონას ეშველოს. ჩვენი მოთხოვნა ესა. სხვა არაფერი, ჩვენ სხვა არანაირი არაფერი არ გვაინტერესებს. ამდენი ამბავი აწყდა და ახლა გავიგეთ ეს ამბავი პრინციპში და ყველა არის შარტული. კლინიკა იღებს თავის თავზე ამას, ანუ სხვაებს ჩამოიყვანს და რაღაც რამე მსგავს იყარის ქრისტიანა სალბარი. პასუხისგებლობის აღება, ანგურის მოხდა ხა? პასუხისგებლობასთან დაკავშირებით ოჯახი ფაქტიურად პასუხისგებლობას კლინიკას აკისრებს თავისთან. მოდი აქედან გამომდინარე შევჯერდეთ ეს ფაქტთან დაკავშირებით, რომ კლინიკა საქამდე რო არ ქონდეს აღებული, ხო? მაშინ კლინიკა დღემდე არ ეყოლებოდა პაციენტი პალატაში, განსაკუთრებით ცალკე პალატაში, 20 თვის განმავლობაში. ეს ერთ მანიპულაციებთან მაპატიეთ მანიპულაციებთან დაკავშირებით მე ზუსტად ვერ გეტყვი, იმიტომ რომ ოჯახის წევრები შედიან კლინიკაში, ჩვენ უბრალოდ ვერ შევდივართ, იმიტომ რომ არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი და წეხან თავშივაც ვახსენებ, რომ ვიყავ მე მისული იანვრის თვეში, მეთქი, როდესაც ახალი ჩართული ვიყავ ამ საკმესთან, ამ საკმეში პირდაპირ მიმართე კლინიკის ხელმძღვანელს, ბატონ გიორგი ლობჟანიძეს. და შესაბამისად უთხარი კონსილიუმი ჩატარება მოწვეული სპეციალისტების მიერ, რომ დადგინდეს რა შეიძლება გაკეთდეს. და როგორი იყო პასუხი მაგრამ აპირებენ ჩამოიყვანონ ან ჩამოყვანაზე და ზარამად მე საუბარი უბრალოდ ტელეხიდიც წეხანაც აქვს და გაგზავნილი აქვს თუნდაც პასუხებს ველოდები და რამდენი ხანი უნდა ველოდოთ პასუხებს, ხო? მაშინ იყო 12 თვე წელიწად ნახევარი და გავიდა მის შემდეგ 8 თვე, ხო? 8 თვის განმავლობაში მე მგონი ყველაფერ მოლოდინის რეჟიმებს ასრებს ეს ყველაფერი ყოველივე, ხო? შეიძლება 1 თვე დააგვიანდეს, 2 თვე დააგვიანდეს, დაუშვათ 3 თვე, მაგრამ 8 თვის განმავლობაში რო არანაირი პასუხი არ აგარ, ხო? ეს არის მოდი ჩავთვალოთ მოიწიეთ რამე ინფორმაცია, რომ შეიძლება მდგომარეობიდან გამოყვანა. ალტერნატივა თქვენ თვითონ თუ ეძებეთ და არსებობს რამე იდეა. გეტყვით მოგახსენეთ. მე ალტერნატივის სახით კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ვიყავი კლინიკაში, კლინიკის ხელმძღვანელს შევხვდი და ვესაუბრე. მე საქართველოს მოქალაქე ვარ და არ ვიცი ეს სპეციფიკა. და არა ვარ კომპეტენტური ამ სპეციალიზაციის მიხედვით და ამიტომ მე მიმართე შესაბამის კომპეტენტურ პიროვნებას თვითონ კლინიკაში, სადაც ის გოგონა იწვა. კლინიკაში როგორი არის პოზიცია? თქვენ მიმართეთ და კლინიკაში რა გიქნას? გამოსავალი რა შემდგომარეობს აი ამ შემთხვევაში? ადრესო კიდევ ერთხელ მოგახსენებთ. როდესაც და ერთი და იგივე კითხვას მისვამთ ერთი და იგივე კონტექსტით, ხო, იგივეა. გითხარით, ვიყავი გიორგი ლობჟანიძესგან, სადაც მივიღე დაპირება, მაგრამ ეს დაპირება არ შესრულდა ჩემო ბატონო 8 თვის განმავლობაში. აგერ არის ბატონი მირზა, ბატონი გიორგი ლობჟანიძეს გირავო აქვს შეფარდებული, გამოა და პირდაპირ ვეტყვი, იყო თუ არა ასეთი ჩვენი კომუნიკაცია, ხო? მე ამ საქმესთან დაკავშირებით მანიპულირებას არ ვაპირებ. ორი ადვოკატი ვიყავით საქმესთან ამ საქმეში. იცით რას უკავშირდება, უფრო კითხვა რეალურად შეიძლება მდგომარეობიდან გამოსვლა თუ არ შეიძლება და შეიძლება იცით ამას ახლა მე თქვენ ჟურნალისტი ვზანდებით, მე იურისტი ვარ და მე ამ სპეციფიკურ საკითხთან დაკავშირებით მე ვერაფერს ვერ გეტყვით, რომ რა შეიძლება რო გაკეთდეს, ხო? მე რო ვიყო სპეციალისტი, ექიმი, ხო? მაშინ რაღაცას გეტყოდი ან მინიშნებასთან და ამ შემთხვევაში არ ვიცი. ერთადერთი ის ვიცი, რომ გოგონა არის 20 თვე კომატოზურ მდგომარეობაში, რომელიც მათი მოწვეული ვითომ სპეციალისტების მიერ აღმოჩნდა ამნაირ მდგომარეობაში. აი აქედან დავიწყოთ. აღარ დავიწყოთ ახლა, თუნდაც თქვენ მართალი არ დავიწყოთ, გოგონას უშველოთ.